ქვეყნის მთავარ საგამოძიებო ორგანოს, პროკურატურას, პრემიერ-მინისტრის სუსტ რგოლად მოიხსენიებს, თუმცა საგამოძიებო პროცესებში ჩარევას კატეგორიულად გამორიცხავს. Პროკურატურის ის სუსტეზე განცხადება ბიძინა ივანიშვილმა დღეს სოფლის მეურნეობის დაკავებულ თანამდებობის პირებზე საუბრისას გააკეთა. დღევანდელი ჩვენი პროკურატურა სუსტია და გამოძიებლების და პროკურორის დაექვემდებარება ალბათ ზედმეტ შეკითხოს, მაგრამ მე თვითონ არ უშვებ და არ ვცდილობ და არ მინდა რომ მიეჩვენონ რომ ისევ ზემოდან ვიღაცამ უნდა გადაწყვიტოს ეს უნდა გადაწყდეს სამართლებრივად. Ამ განცხადების შემდეგ ყოფილმა მართველმა გუნდმა პრემიერს მიმართა მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხი განიხილოს, რადგან ეს მხოლოდ მისი კომპეტენციაა. ლევან ბეჟაშვილი პროკურატურის სისუსტეზე ივანიშვილის შეფასებებს ეთანხმება, რასაც კონკრეტული საქმეების არაპროფესიონალურად წარმართვით ხსნის. პრემიერმა ადეკვატურად შეაფასა საქართველოს პროკურატურის დღევანდელი საქმიანობა, უწოდა მას როგორც სუსტი რგოლი, ყველაზე სუსტი რგოლი მთავრობაში. Da, ჩვენც ვეთანხმებით ამ შეფასებებს. Ჩვენც ხვიადაც ეს შეფასებები განპირობებულია არა მარტო აი წამების და ბედუკადის საქმესთან დაკავშირებით, არამედ მთელ რიგ საქმეებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდში გახმაურებული არის და არადა არ დაედგა საშველი გახმაურებული რეზონანსული საქმეების გამოძიება. Ჩვენ ამ ფაქტების საფუძველზე მოვითხოვთ პრემიერ-მინისტრისგან, რომ განიხილოს მთავარი პროკურორის მიმართ პასუხისგებლობის საკითხი. Რამდენად ეფექტურად და პროფესიონალურად მუშაობს მთავარი საგამოძიებო ორგანო, ამაზე დღეს შეფასებები მართველი გუნდის სხვა წევრებმაც გააკეთეს. Მას შემდეგ, რაც კვილაშვილის უწყება იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებიდან გავიდა და დამოუკიდებელი გახდა, უმრავლესობის დეპუტატების ნაწილი პროკურატურაზე საპარლამენტო კონტროლის აუცილებლობაზე საუბრობს. Პრემიერის მიერ პროკურატურის კრიტიკას კი რამდენიმე მოტივით ხსნიან. Მათ შორის ერთ-ერთი უწყებაში დღემდე იმ კადრების მუშაობა, რომელთა გამოძიებულ საქმეებზე გასულ წლებში ბევრი კრიტიკა ისმოდა. Თუ დღეს ეფექტურად ვერ ახორციელებს ამას პროკურატურა, მე ვფიქრობ, რომ აქ კანონმდებლობის გარკვეული პრობლემაც არის, იმიტომ რომ ძალიან, ასე ვთქვათ, შეზღუდულია საქმეთა გადასინჯვის კრიტერიუმები, რასაც ვერ ახერხებს პროკურატურა და ბევრი ადამიანი არის უკმაყოფილო. ყველაზე ალბათ ცუდი ის არის, ოდესაც გარკვეული საქმეები, რომელზეც პროკურორებს აქვთ მთელი რიგი შეცდომები დაშვებული და ადამიანები ჩივიან ამ პროკურორების მისამართით, აღმოჩნდება, რომ ეს პროკურორები ისევ მუშაობენ ამ უწყებაში, ან ისევ მათ ეწერებათ ეს საქმეები და ეს პრობლემა არის მისახედი. ამიტომ მე პირადადაც შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეული კითხვები პროკურატურის მისამართით გამაჩნია და საპარლამენტო კონტროლი აუცილებელი ამ თვალსაზრისით, თუმცა რა თქმა უნდა, კონკრეტულ საქმეებში ვერც დეპუტატი, ვერც პრემიერ-მინისტრი ვერ ჩაერევა. Ძლიერი პროკურატურა, ზურაბ ადიაშვილის პროკურატურა, რომელსაც ემორჩილებოდა სასამართლო, რომელსაც არ აინტერესებდა კანონი. ასეთი პროკურატურა საქართველოში არასდროს არ იქნება. პროკურატურა არის კანონის მორჩილებაში და ეს არის დღევანდელი პროკურატურის სიძლიერე ძველი პროკურატურისგან. ამხრივ დღევანდელი პროკურატურა გაცილების ძლიერია, ვიდრე ძველი პროკურატურა. Არასამთავრობოების ნაწილი პროკურატურის მისამართით გამოთქმულ კრიტიკას რამდენიმე მიზეზით ხსნის. მათი აზრით, გასულ წლებში პროკურატურის წარმომადგენლები კონკრეტულ საქმეებზე მტკიცებულებების და შესაბამისი მასალების მოპოვებაზე არ მუშაობდნენ, რადგან სასამართლო პროკურატურის ყველა მოთხოვნას ითვალისწინებდა. Ხოლო მსგავსი ფორმით მუშაობამ იურისტთა ნაწილის შეფასებით პროფესიონალიზმის საფრთხის ქვეშ დააყენა. პროფესიონალიზმი, რომ ამ პროკურატურას აკლია, ეს ფაქტია. 9 წელი ეს ადამიანები რეალურად საკუთარ თავზე არ მუშაობდნენ, არ მუშაობდნენ მტკიცებულებების მოპოვებაზე, ბრალის დასაბუთებაზე. ადრე თუ სასამართლო ნებისმიერ დარღვევაზე, აი ქათამი რომ მიეყვანა პროკურატურას და ეთქვა, რომ ეს კაცია და უნდა დააპატიმრო, აპატიმრებდა. ახლა ვითარება შეიცვალა, ყველაფერში ეძებს პრობლემას. ეს ცუდი არ არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს პროკურორები ამას შეჩვეულები არ არიან. არის თუ არა პროკურატურა სუსტი, ეს კითხვები არსებობს და არ შეიძლება რომ პრემიერს ამ საკითხში არ დაეთანხმო. Da, nu ეს არის ფაქტი უკვე რამდენიმე საქმეში გამოვლინდა მსგავს ხარვეზები. Ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ პროკურატურამ როგორმე შეძლოს კვალიფიციური კადრების მოძიება. ეთანხმება თუ არა მთავარი პროკურატურის მისამართით პრემიერ-მინისტრის კრიტიკას მთავარი პროკურორი და იუსტიციის მინისტრი უცნობია, რადგან ივანიშვილის შეფასებებზე კომენტარი დღეს მათ არ გაუკეთებიათ. Თუმცა თეა წულუკიანმა თავისი პოზიცია რამდენიმე კვირის წინ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში დააფიქსირა და პროკურატურასთან დაკავშირებით თითქმის პრემიერის მსგავსი შეფასებები გააკეთა. ძალიან ბევრი მოქალაქე ჩიოდა, რომ ამადა ამ პროკურორმა გამაუბედურა, ვიჩივლე არჩევნების შემდეგ და იგივე პროკურორმა მიპასუხა, შენი პრეტენზია უსაფუძლოა.
Amaze didi sheurats qopar sheleba mokhalakes miaqenot kadrebi ikneba gadesakhalisebeli da mi arvari msakadro tsvilebebi qmaqopili ghiado ambob rats akamde moaxerxet rom tavar prokuraturashi ganxortsielebuliqo tavrobis gadatsqotilebit prokuratura damouqidebel uqtsebad unda chamoqalibdes da is politikuri tavndeobis piris dakvemdebarebashi agar ikneba sored am miznit tiatsulkianis iniciativit iustitsiis ministrs ukve agar aqs upleba Chairo Sisxli Samartlis Sakmis Mimdinareobashi, Sakartvelos Prezidentis, Parlamentis Tsevris, Shereghebuli Zalebis Maghaltshinosnebis, Elchebisa da Sva Maghaltshinosnebis Dakaobis Upleba, Romelits Amdromde Iustitsiis Ministrs Khonda Minchebuli, Tavari Prokuroris Upleba Mosileba Gaxta. Arasamtvarobebis Natsili Prokuraturis Damoukidebobis Momkhria, Tumsa Paralelurat Tulis Rom Autsilebelia Sakadro Gadakhaliseba, Razets Tavad Archil Kvilashvilsats Araertkhel Usaubria, Tavari Prokuroris Ganxtebit Sagamodzeba Utsqeba Akhali Kadrebit Etapobrivat Complexe de bap.